ბელგიის პოლიციამ შვედეთის ორი მოქალაქის მკვლელობაში ეჭვმიტანილი მამაკაცი გაანეიტრალა. მას პოლიციამ კაფეში ესროლა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ მიყენებული ჭრილობის შედეგად მამაკაცი საავადმყოფოში გადაყვანის. ეს დაიღუპა. სპეცოპერაციას ჰარბეკის რაიონში ჩატარდა, აღმოჩენილი იქნა თავდასხმის იარაღიც. ბრიუსელის მერის განცხადებით, ტერორისტულ თავდასხმაში ეჭვმიტანილი მარტო მოქმედებდა. ის ტუნისელი 45 წლის აბდესლამ ლასუედია, რომელმაც ბელგიაში თავშესაფარი 2019 წელს მიიღო. ტუნისელი მამაკაცი ბელგიაში 2016 წლიდან ცხოვრობდა და პოლიციის ყურადღება იმავე წლიდან მიიქცია, როგორც რადიკალიზებულმა პიროვნებამ, რომელსაც ჯიჰადის კონფლიქტურ ზონაში სურდა წასვლა. ბრიუსელში თავდასხმის შემდეგ, რომელსაც ორი ადამიანი ემსხვერპლა, ტერორისტული საფრთხის დონე 4-მდე, უმაღლეს დონემდე გაიზარდა. მომხდარის გამო ბელგიის დედაქალაქში მიმდინარე ევრო 2024 საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩი ბელგია-შვედეთს შორის შეწყდა. წუხელ სამი ადამიანი უნდა დასწრებოდა შესანიშნავ საფეხბურთო მატჩს, თუმცა ორი მათგანი ემსხვერპლა სასტიკ ტერორისტულ თავდასხმას. მათი სიცოცხლე შეწყდა უკიდურესი სისასტიკით. წუხელ განხორციელდა ტერორისტული თავდასხმები. მათი ჩამდენი პირები სამიზნე შვედი გულშემატკივრები იყვნენ, რომლებიც ბრიუსელში ფეხბურთის მატჩს ესწრებოდნენ. დაიღუპა შვედეთის ორი მოქალაქე. მესამე ადამიანი მძიმე დაზიანებების გამო მკურნალობას გადის. ჩვენ არ დავუშვით გულშემატკივრების სახლებში წასვლა, ვიდრე არ დავრწმუნდით, რომ ეს უსაფრთხოდ მოხდებოდა. ბრიუსელში განხორციელებული თავდასხმა აჩვენებს, რომ ევროპელებმა უნდა გააძლიერონ უსაფრთხოება. ამის შესახებ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა განაცხადა. ბორელი ბრიუსელის თავდასხმასთან დაკავშირებით კომენტარი ესპანეთში გააკეთა, სადაც ევროკავშირის პირველი ერთობლივი სამხედრო წრთნები იმართება. ნება მიბოძეთ, დავიწყო სამზიმრის გამოხატვით. გუშინ ბრიუსელში მომხდარი საშინელი ტერორისტული თავდასხმის მსხვერპლთა ოჯახების მიმართ. ეს მხოლოდ აჩვენებს, რომ ჩვენ ევროპელებმა უნდა გავაძლიეროთ ჩვენი უსაფრთხოება და თავდაცვა ჩვენი უსაფრთხოების ნაწილია.